ფსალმუნი 127. დავითისა. გადიდებ მთელი ჩემი გულით. ღმერთების წინაშე გიგალობებ შენ. თაყვანს ქცემ შენი წმიდა ტაძრის წინაშე და განვადიდებ შენს სახელს შენი წყალობისა და ჭეშმარიტების გამო. რადგან ყველაფერზე მეტად განადიდე შენი სიტყვა და სახელი შენი. რომელ დღესაც მოგიხმობ, მიპასუხე, გამამხნევე და სული განმიმტკიცე. განგადიდებენ უფალო ყოველნი მეფენი ქვეყნიერებისა, როცა მოისმენენ ნათქვამს შენი პირისა და უგალობებენ უფლის გზასავალს, რადგან დიდია დიდება უფლისა, რადგან მაღალია უფალი და დამდაბლებულს ხედავს, ხოლო მედიდურს შორიდან შეიცნობს. თუ გავივლი ჭირსა შიგან, შენ მაცოცხლებ, ჩემი მტრების ჯიბრზე გამომიწოდებ შენს ხელს და დამიხსნის მარჯვენა შენი. უფალი აღასრულებს თავის განზრახვას ჩემზე. უფალო, შენი წყალობა მარადიულია, არ მიატოვო ხელთა შენთან ამოქმედარი.